იაგო ხუჭი შემო გვერდა, მოდი შემოვიყვან პირდაპირ ეთერში და მოусმინოთ. მოგესალმები იაგო, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად იღებ მონაწილეობას გადაცემაში. ერთ-ერთი კანდიდატი სახალხო დამცველობის ხმაურიანი კანდიდატი, მოდი ესე ვითხო, იმიტომ რომ ყველაზე ორიგინალური რაღაც მიდგომებით გამოირჩევი ხოლმე. მით უმეტეს როცა კითხვებს გისვამენ, პასუხები ყოველთვის მოულოდნელია ხოლმე. ეხლა დღეს არ ვიცი რა საპირებ, მაგრამ კითხვა იგივე მეკნება, ვერ შეჯერდა მოკლედ ოპოზიცია და ხელისუფლება ვერც ერთ კანდიდატზე და რა ვიცი, აი ვიშვიშებ მოკლედ მთელი გადაცემა რაც დავიწყე, რომ 2023 წელს დაუცველები ხვდებით ხალხო, რა ვქნათ. როგორ ფიქრობ, არის თუ არა შანსი რომ ბოლოს და ბოლოს ეს შეჯერება მოხდეს და სახალხო დამცველის სხვა შორის აი ფუნქციაზე ნინო ლონჯარიაც განვიხილეთ და ფუნქციაზე იყო ეხა ესა გაკვრეთ საუბარი. რა საპირებს იაგო ხუჩია თუ კი იქნება ის არჩეული სახალხო დამცველად? თავრობასაც დაიცავ თუ მხოლოდ ოპოზიციას? მოგესალმებით, მადლობა, მივესალმებით თქვენს სტუმრებს და ჩვენს მაყურებლებს. არ ვიცი, მე მგონი უკვე ჩვენ გავართ ფაქტობრივად ჩაშლის წინაშე ამ მისი სახალხო დამცველობის კონკურსის და შესაბამისად მე ვიფიქრო იმაზე იქ ჩემი არჩევის შემთხვევაში რა რეფორმებს გავატარებ არ გამოიყურება სერიოზულად. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ესეთი კონსულტაციები მიმდინარეობდა ეს დღეების განმავლობაში და ნუ საბოლოო ჯამში ეს პროცესი ჩავარდნისკენ მიდის, იქიდან გამომდინარე, რომ ქართულმა ოცნებამ კონსენსუსი არის სულ ამ თემასთან დაკავშირებით და უფრო წავიდა მართულებით, რომ გადაებირებინა სხვა პარტიებიდან ხალხი სხვა კანდიდატის. თუმცა ხელისუფლება პირიქით აკეთებს განცხადებას, აი მე ახლა ხანს წავიკითხე მამუკა მდინარაძის განცხადება, რომელიც ამბობს, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდათო შეჯერება ოპოზიციასო. ჩვენ შევთავაზეთ კანდიდატებიო და არაო, ასე ამბობენ, რომ არავითარ შემთხვევაში არ გვინდა ჩვენო. ჩვენ გვინდა, ჩვენ არ გვაქვს პრობლემა, მარტო ქართული ოცნების თანხმობა გვჭირდება იმისთვის, რომ ჩვენი კანდიდატის არჩევა მოხდეს. და შესაბამისად არავინ სხვასთან არ გვჭირდება შეთანხმება. დანარჩენი ჩვენ ყავს საკმარისი მეგობრები პარლამენტში და ჩემი არჩევა შესაძლებელია თუ ქართული ოცნება დაგვიჭერს ხარს. ანუ ხმები გეყოფა ამას გულის, ხო? კი, კარგი გესმის. იცოდეთ, ხმები გაკეთებს. იაგო, მოგესალმებით. უბრალოდ რა მაინტერესებს? თქვენ ორი ფანიზე. თქვენ რამდენი ხმა გაქვთ? აი, ხელისუფლების ხარდაჭერა რო გჭირდებათ, ესე იგი 14 თუ 15 კაცი ხართ სულ, თუ რამდენი? ანუ თუ დაგიჭერთ ქართული ოცნება ხარს, მაშინ გექნებათ 90 ხმა. ეგ რა შედეგია ახლა? 90 ხმა გჭირდება სახალხო დამცველი რომ იყოს არჩეული. და ჭირდებათ ხელისუფლების ხარდაჭერა. ანუ რა გამოდის? თქვენ რა შემთხვევაში? თქვენ რამდენი ხმა გაქვთ? გარა მართლა მაინტერესებს, რამდენი ხმა გაქვთ თქვენ, რომელიდანაც იწყებთ ათვლას ელემენტარულად, რა, რომ დაუშვათ მეორე დანარჩენ ხმებზე მუშაობთ. ეხლა მე პოლიტიკაში დიდი ხანია ვარ და ვიცი ეხლა როგორც იყვიან პოლიტიკაში ყველაფერი თვლით არის რა, ხმებს გულისხმობ, უნებრივია, ხო? რამდენი ხმა გჭირდება თქვენ პლუს, რომ ამ შემთხვევაში მე მგონი გაიგო შეკითხვა, ბატონო. ხო, რა ვიცი, ამცებს პასუხს და მგონია რომ ვერ გაიგო. ისმენს როდის? აა, ხო, კარგი, უგაცრავად. მე ამ ყოველ შეწყვეტინება. ქართულ ოცნებას აქვს 87 ხმა, 3-ია საკმარისი. ჩვენ 4-ნი ვართ. ამის გარდა ღია ლევანიოსელიანი და ალეკოელიშვილი ხარს ბიჭერდნენ. შესაბამისად, ან წარმოედგინეთ, რომ აი ფაქტობრივად დანარჩენი ნაცხოვრების წარმომადგენლებიც ადამიანებს ღიადაც მათ შორის აფიქსირებდნენ ხარდაჭერას, მაგრამ მნიშვნელობა რა საკმარისები ვარ, რომ გადაიფიქრო. ანუ თუ კონსენსუსი უნდა ქართულ ოცნებას, პრობლემა არ არის, მაგრამ არ უნდა კონსენსუსი. რატომ არ უნდა? როგორ ფიქრობთ? აი მე მაგალითად მეჩვენება, რომ ბატონო დავით, ერთი წუთი იაგოსთან 4:46-ზე დამატება უნდა. მე მეჩვენება, რომ აი შეიძლებოდა ეს ყოფილიყო გამოსავალი, რადგან ოპოზიცია და ხელისუფლება ერთმანეთის კანდიდატებს რადიკალურად არ ცნობენ, რომ აი შუალედური თუ ბოდიშს ვიხდით, შუალედურს რო გეძახით, მაგრამ ნუ ისეთი რადიკალური როგორიც ნაციონალური მოძრაობა, ანუ ამასთან და მიმართებაში ვიგულისხმე, იქნებოდა გარკვეული გამოსავალი. როგორ ფიქრობთ, რატომ არ მიდის ამაზე ხელისუფლება? და რატომღაც მგონია რომ ნაციონალური მოძრაობას დიდათ რა ვიცი არ წამოვიდოდა ესეთ
შეთანხმებაზე თუ მაგათ არ უყარვართ. აი საქმე იმაში მდგომარეობს, რომ მე თან ჩვენ თანაბრად არ ვუყვარდით არც ქართულ ოცნებას და არც ნაციონალურ მოძრაობას და ეს ორივე მიცოდა. ეს აჩენდა შანსს სწორედ რომ კონსენსუსი ყოფილიყო ჩვენზე, თუ სხვაზე ვერ აღწევდნენ კონსენსუსს. ჩვენი მიზანიც ეს იყო, თორე გასაკვირველია მე განა არ მესმის რომ სიტყვაზე პატარა პარტიებს ანუ რაღაც არ შეუძლიათ თავენ სახელდამცველი გაიყვანონ, მაგრამ დიდებიც ვერ ირჩევდნენ. ანუ ქართულ ოცნებას ჭირდებოდა ვიღაცების გადაბირება, ნაციონალურ მოძრაობას ვერ ირჩევდა. ჩვენ შეფთავაზე ჩვენი პირობები თვითონ ამის გაკეთებას ვაპირებთ. თქვით რომ აი ერთი მოადგილე ერთი გვეყოლება ერთი პარტიიდან მეორე მოადგილე მეორე პარტიიდან ასევე დახურულ შეხვედრაზე შევთავაზეთ ის არასაჯაროს დახურულ შეხვედრაზე შევთავაზეთ რომ მოდის თუ ვერ თანხდებით თქვენ ჩვენი კანდიდატი ავი ანუ მე ამირჩიეთ წელწად ნახევრით და ამ წელწად ნახევრის განმავლობაში მოდით ვიფიქროთ ვინ იყოს ახალი სახელმწიფო კონსენსუსი ლაპარაკი და რა ვიცი ახალმა პარლამენტმა თუნდაც ახალი სახელმწიფო აირჩიოს. ასეთი წინადადებაც ჰქონდა რომ ვინმე არ ეფიქრა რომ ჩვენ რაღაცა 6 წელი წარმოვიდგენთ. წელს ნახევრით, ანუ ეს კანონში როგორ აისახება? არის ასეთი კანონი რომ კონსტიტუციაში არა კანონში არის შეიძლება? არა, განსაზღვრული თვით კონსტიტუციაში. 6 წელი ვიცი რომ არის განსაზღვრული, მაგრამ წელიწად ნახევარი ანუ საცდელია და არსებო? შეცვლილებები უნდა მოხდეს. ხო, ამას გულისხმობ და იმიტომ ეკითხები. არა. არა რა შეშია ცლებები მონახო არა ვარ ძალით ხوار მომშავებენ თუ ვიტყოდი რომ წელწად ნახევრით მოდივარ ასეთ ფაქტებოდი წელწად ნახევრით დავწერდი განცხადებას რა პრობლემა არის ამაში რატომ ამას აკონტიტუციო ცლებები ანუ ეს იგულისხმება რომ თქვენ თვითონ დაწერეთ განცხადებას ხო ეს დეტალები მაინტერესებს ხო ძალიან ცეთ თემა არის და აქედან გამომდინარე ესეც იყო ასეთი შეთავაზებაც მაგრამ ჩვენ საბოლოოში გიხდით რომ არ უნდა დამხალ შეთანხმება და მთელი ეს პროცესი ამისთვის მიმდინარეობდა რომ არ უნდა იყოს შეთანხმება ან ან მომختار იყო მათთვის სასურველ კანდიდატზე, ხა შენთვის სასურველ კანდიდატზე ყველას უნდა მეც ხომინდოდა ჩვენთვის სასურველ კანდიდატზე. ყველა ესე იყო. ხო და ჩვენ ამბობთ რომ ჩვენ ჩვენთვის სასურველ კანდიდატს ვერ გავიყვან. თქვენ საფითავთ ვერ გასყავთ და მოდი აბა იქნება არც ერთზე, თქვენგან არც ერთზე შევთანხდეთ. ეს იყო ჩვენი პირობა. ну да цхадია რომ ხა ასეთი პოლარიზაციის პირობებში როგორც აქ არის ხალხი შიმშილობს აქ მიშას ამბავი ეს ყველაფერი ამ პირობებში ხო ცხადია რომ ისედაც შეუძლებელია ვინმე საერთოდ მე მინდა მამუკატოს კაძეებს არ ჯერა რაღაცის და უნდა რომ შეგეკეთოთ ნამდვილად ესე იაგოს დიდი პატევისცემით და მართლა თავისუფალი ადამიანი და ძალიან ბევრი როგორც ძირითად საზოგადოების კარგი ნაწილი პირადად ჩემ სიმპათიასაც იმსახურებს მაგრამ რა მინდოდა მეკითხა და თქვენი აზია საინტერესო სახალხო დამცველი ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი არის აპოლიტიკური ფიგურა უნდა იყოს. აი იაგოს შემთხვევა მინდა განვიხილო. როცა თქვენს თავაზობდით ქართულ ოცნებას, თუნდაც მოადგილეები და თქვათ იგივე ნაციონალურ მოძრაობას იქნებაო. ანუ სახალხო დამცველის აპარატი პოლიტიკურ ორგანიზაციად გადაქცევისკენ ხო წავიდოდა ამის შემთხვევაში ასე რომ იყოს. ამ დროს იმ ხუთ კანდიდატში ვინც არიან დარჩენილი პოლიტიკურ პარტიის ხარდამჭერები კი არა, ხმაც კი არა, მე მგონი არავისთვის მიცემული. ანუ მეტნაკლებად ის ხუთეული არის პოლიტიკურად სუფთა წარსულის. მოდი ასე ვთქვათ, ცოტა ისეთი თემაა პოლიტიკა, მაგრამ მოდი ვთქვათ, რომ იაგო არ არის სუფთა წარსული. არის იაგო პარლამენტის წევრია პოლიტიკური ორგანიზაციიდან და როგორ არის? აი ამ თემა. ამას ვიძახი, ხო, სუფთა წარსული აქ იაგოს ჯერ კიდევ საჯარო რეჟიმში მუშაობის პერიოდიდან, მაგრამ აქ სხვა რაღაცის მდგომარეობა. აი სუფთა პოლიტიკური თვალსაზრისით რა, იაგო არის პოლიტიკური ორგანიზაციის ერთ-ერთი ხელმძღვანელი პარლამენტის წევრი აქ ამ ორგანიზაციიდან და ჩვენ კიდე გვინდა რომ პოლიტიკოსი არიყოს სახალხო დამცველი. იაგო, მე მგონი გაიგეთ, ხო, შინაარსი. კი, რასაკვირველია, მე ანუ ცხადია კანონში ესე წერია, ბატონი მამ კანონ შემთხვევაში მართალია. ჩვენ რო თავიდანვე ვამბობდით, რომ აი ჩვენ ხო განსაკუთრებულ სიტუაციაში ვართ და აი ეგეთი პოლიტიკური კრიზისი გვაქვს, დეპოლარიზაცია მთელი ამბავი, ესა ის. ამიტომ მე ვამბობდი, რომ მე არც ვაპირებ, რომ შევიცვალო, ისე იგივე ვიქნები ვიცვარ. რაღაც ხვალრო სხვა რაღაცები ფაბრიკი დაიწყო და თქვა რომ მე იცი რა, არც გიჩის წევრი არავარ და რაღაცა პოლიტიკური ნეიტრალიტეტი და რატო ბევრს უკნია ესე და ხალხს აღარ უკვირს ეგეთები. მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ მე წინასწარ ვამბობდი, არა, მე არ ვარ ახლა ეს ადამიანი. მეცინას არ ვამბობდი რომ მე ასეთი პირობით თავაზობ ჩემს თავს, რომ აი ესეთი ვარ როგორიც ვარ, მე ამჯერა პოლიტიკური მიუკერძოებლობის არც ხიმ ხუთ კანდიდატზე და არც იმორზე და არავისზე, იმიტომ რომ მით არჩევნებში დადის და ხმა მიუცია ვიღაცისთვის უკვე აღარ არის მიუკერძოებელი და თუ იმდენად მიუკერძოებელია რომ აი არჩევნებში არ დადის და საერთოდ ფეხებზე არ ინტერესებს პოლიტიკა იმას რა უნდა ფეხებზე კიდია პოლიტიკა იმას რა უნდა სახელმწიფოდ. როგორ შეიძლება სახელმწიფოდ საერთოდ აი არის ამაში ლოგიკა რა ლოგიკა მაგრამ პირიქით ვამბობ ლოგიკა კი არის მაგრამ შედეგი არის რომ ხედავთ რა შედეგია შედეგი ჯერ ვერაფერი ვერ არის ხოლო მაგაშია საქმე ლოგიკური შედეგია ზუსტად მე ხო
ეს პოლიტიკა ხო შესაძლებლობა ხელოვნებაა რა ასლოს რა უნდა შეძლო მოილაპარაკო მოდი მიეცე საშუალება ვერ ხედავს მე თუმეტეს იაკო და დიახ ისმე არ დაიბნეო აი ამის მარაზე საუბრობდი აღარ მახსოვს სხვა კითხვა დამის თუ შეიძლება სხვა კითხვა დაგეს ნუ ცუბიძის ქუჩას ვერ მიმასწავლეთ და სხვა რამე მკითხეო ესე გამოგვივიდა კანდიდატებთან დაკავშირებით მასტრო ვეღარ გავიხსენ კანდიდატებთან დაკავშირებით საუბრობდით. არა, პოლიტიკური ფიგურა უნდა იყოს თუ არაო და მე თავიდანვე ვამბობდი, რომ კი უნდა ვიყო პოლიტიკური ფიგურაო, ხო არ მოგატყუებთო, ხალხო არ ვიტყვირო, გირჩისებრი არ ვარო. აი რა კარგად დავიმახსოვრე. ხო და ზოგადად გაგზელება. ზოგადად სახო დამცველი ჩემი აზრით, ანუ ჩვენ არას შეგვეშალა თავის დროზე, რომ ჩავთვალეთ, რომ ის აპოლიტიკური უნდა იყოს. ნამდვილში პარლამენტის წარმომადგენელი, რომელიც ადამიანთა, ადამიანის უფლებათა დაცვას პურირებს, თავისი შინაარსით არ უნდა იყოს აპოლიტიკურობა მისჯილი ადამიანი. ანუ ეს ფიზიკურად გამორიცხულია, იმიტომ რომ ეს ძალიან პოლიტიკური საკითხია ჩემი აზრით და ჯობია რომ პოლიტიკური კონსენსუსი იყოს ეს პარლამენტის, რომ პოლიტიკურად კონსენსუალური ფიგურა იყოს ასეთი, ვისაც პარლამენტის წევრებს შორის თქვათ ან მათთვის შეიძლება არა წევრებს შორის უკეთესად გამოსდის, ან უფრო მოსწონს ან რაღაცნაირად, რა ვიცი, წარმატებული ან რაღაც კრიტერიუმი ადამიანის უფლებათა დაცვაში. ან მათ შორის თანამშრომლობაში თანამედროვე დღევანდელ უწყებებთან რო ეფექტურად თანამშრომლოს. ან კონსენსუალურია თავისი შინაარსით პარლამენტის წევრებს შორის რომ ასეთი ფუნქციები აიღოს თავის თავზე. მე ვინაიდან ვიყავი საპროკურორო საბჭოს წევრი, კონსენსუსით არჩეული სხვათა შორის. გადავწყვიტე რომ იგივე შეიძლება საჭიროება დადგეს სახო დამცველის შემთხვევაში და აგერ კონსენსუსი ერთხელ უკვე მიღწეულია, თქვენ თუ ძალიან ჭუბი არ გიდართ, მე არაფერი განსაკუთრებული არ დამშავებია ამ პერიოდიდან იმ პერიოდამდე, მაშინ თუ ამჭირეთ ხარი, ახლაც თავაზობ ჩემ თავს. ჩემი ლოგიკა მე მგონი ძალიან გამართული იყო. თუ იმეზე შეთანხმდებოდნენ ჩვენი კოლეგები კონსენსუსით, ჩვენ მიულოცავდით, ვიზიც არ უნდა ყოფილიყო. თუ დავინახავდით რომ კონსენსუსია, თუ დავინახავდით რომ გადაბირებას აქვს ადგილი და ნაცემ ისე გაგვერიან რომ არა ამას ჩვენ ლეგიტიმაცია არა აქვს ვიღაცა გადაიბირეს რაღაც აღარ არის ნაცემის წევრი და ასე შემდეგ იმის გამო რომ ხარ დაუჭირა სახო დამცველის იმ კანდიდატს რომელსაც ქართულ მოწმემამ დაუჭირა ჩვენ არ გვინდოდა ეს პროცესი მომხდარიყოდა გვინდოდა მომხდარიყო ვისაც გინდა დაუჭირეთ ხარ აი ეს ფოქტონ ამას დაუჭირეთ მაგრამ ანუ თქვენ ხარი არავის არ დაუჭიროთ და თან სახო დამცველი გავიდეს, ესეც არ მოგწონს. ანუ თუ არავინ არ მოგწონს, დაგერავართ. ჩვენ ძალიან გამართული მორალურად პოზიცია ჰქონდა როგორც ყველას. ახალსაზრისით. მე მაქვს ერთი კითხვა. მიშიკო რამეშოს უნდა კითხვა. საერთოდ თქვენი აზრით კი ბრძანეთ რომ აპოლიტიკური უნდა იყოს, უბრალოდ არ უნდა იყოს აპოლიტიკური სახალხო დამცველი. გარკვეულწილად რა თქმა უნდა უნდა ქონდეს პოლიტიკოსებთან, პარლამენტარის წევრებთან ურთიერთობა, მაგრამ თქვენ როგორ მიგაჩნიათ ადამიანი რაც უფრო დამოუკიდებელი და თავისუფალი არის, რაც უფრო მეტად არც ერთი პარტიის წევრი არ არის. არის ჩვეულებრივი რიგითი ცნობათი, ცნობადი, თავისი პროფესიონალიზმით ძალიან გათქმული ადამიანი. ეს რამდენად არ არის, რამდენად ვთქვათ, ცუდი ფაქტორია და რამდენად მიუღებელი არის? ვინ მაგალითად დიმიტრი გელოვანი თუ აი ვინ? არა, ნებისმიერი, არა, მაგალითად. არა, იყო მაგალითად და გარკვეული პირები ვთქვათ, იგივე კანდიდატებში, რომლებიც არ არიან არც ერთი პარტიის წევრები, არიან ჩვეულებრივი. რომელი? აი გიორგი ცობეხია მაგალითად, ახალგაზრდა ადამიანი კიდე იყვნენ ქალბატონები. იცით მე რას გულის, რას გულის, ხო? ხო, იმიტომ მინდოდა რომ კონკრეტულად მაგალითი მოგეყვა. მე მაგაზე მაქვს საუბარი. ჩვენ, აი ბატონი იაგოც დამეთანხმება და ყველანი. საერთოდ არსებობს ხელისუფლება, რომლებიც უნდა იყვნენ დამოუკიდებელი შტოებიდან შემდგარი. ეს არის სასამართლო ხელისუფლება, საკანონმდებლო და აღმასრულებელი. რამდენად უფრო მისაღები იქნება, რომ ის ადამიანი, რომელიც თქვა სახალხო დამცველის კანდიდატი იქნება, იყოს აბსოლუტურად არანაირ შემხედულობაში არც ერთ პოლიტიკურ პარტიასთან და იყოს ორიენტირებული საზოგადოებაზე და მისთვის ყველა პიროვნება ეს პარლამენტის წევრი იქნება. ანუ ეს ჯობსო ამას ამბობ? ბატონო?
აგიაო ამას ამბო თუ ეკითხები ვეკითხები რამდენად მისაღებია არ არისო მისაღებიო პოლიტიკური უნდა იყოს და ასეა პოლიტიკური გარკვეულწილად ხო კას განახორციელებს იმ ჯგუფის თქვათ ვისგანაც იქნება ეს წარმოდგენილი და მათი მოადგილეები ეხა არ უსვან მოადგილეები მეყოლებაო ერთიო ნაციო და ერთი კონციო მესმის მაგრამ არ ეს რატომ არ არის მისაღები მისთვის რომ ადამიანი იყოს დამოუკიდებელი საერთოდ არც პოლიტიკურ პარტიას არ ეკუთვნოდეს რა აი რატომ არ არის მისაღები მე ცოტახანი დროებით იაგოობა შევითავსე და პასუხები გავეცი მაგრამ თქვენი პასუხი ბევრად საინტერესო იქნება ზოგადად მე მგონია რომ იდეალურ მართლმსაჯულების სისტემაში საერთოდ არ არსებობს სახო დამცველი როცა შენ კარგი სასამართლო სახო დამცველი არ ჭირდება საერთოდ და ადამიანის უფლებათა დაცვას ზედამხედველობს სასამართლო ზოგადად ეს ინსტიტუტიც თავისი შინაარსი წარმატებული სულ რამდენიმე ადგილას არის სამყაროში და ყოველთვის როგორც წესი იწევს იმედგაცრუებას. იმიტომ რომ როგორც წესი ადამიანები მისგან შველას ელოდებიან იმასაც სასამართლოს გამყელდებოდნენ და როდესაც ამას ღებულობენ იმიტომ რომ სახო დამცველი ამის მონცემი არ არის, მერე სულ არის პრობლემები სახო დამცველის ინსტიტუტთან დაკავშირებით. აი ეს რაც ბუნებრივად ამ თემას ახასიათებს. ამიტომ მე არ ვიტყოდი სახო დამცველი ასეთი ჯობია თუ ისეთი ჯობია. მე ვიტყოდი რომ უფრო ძლიერი და რეპუტაციულად ავტორიტეტული სახო დამცველი ჯობია. თუ რამე ჯობია, მაგრამ ჯობია რომ მოსამართლე იყოს და არა სახო დამცველი. ჩვენ თელ ამ პროცესში ქონდა კამპანია რომ სახო დამცველი როგორც გარდამავალ ეტაპზე იმიტომ გვჭირდება რომ სასამართლო არა გვაქვს და რაღაცნაირად ტრიბუნაა იმისთვის რომ ვილაპარაკოთ იმ იდეებზე რომელზეც რაც ჩვენ სასამართლოსთან დაკავშირებით გვაქვს და როგორ წარმოგვიდგენია ზოგადად უფლებების დაცვა ადამიანის. ახლა რა შეიძლება ვინ არის უფრო ძლიერი და რაღაც თვალსაზრისით და რეპუტაციული და ავტორიტეტული ადამიანი პოლიტიკოსებისთვის, იმიტომ რომ შენი ძირითადი მოწინააღმდეგე ჭყალებში ესე რომ ვთქვათ არის სახელმწიფო სისტემა, იმიტომ რომ სახო დამცველი არის ადამიანი, რომელიც სხვა ადამიანებისგან, სხვა ადამიანებს იცავს სახელმწიფო სისტემისგან მომავალი ძალადობისგან და არა ორი მეზობლების ერთმანეთის ჯგუფი და ოჯახური კონფლიქტების გარდა და ქალებზე ძალადობა და ასე შემდეგ, რომელსაც წინა სახო დამცველი თავის თავზე იღებდა სრულიად არაადეკვატურად ხშირ შემთხვევაში. ანუ წარმოიდგინეთ, რომ თუ შენ მართლა გესმის, რომ ხარ ადამიანი, რომელმაც უნდა დაიცვას მოქალაქე სახელმწიფო სისტემისგან მომდინარე ძალადობისგან, შენ თუ მარტო ხარ რა, აი რაღაცა კარგი ადამიანი ხარ, რაღაცა კარგი სამართლის სპეციალისტი ხარ, რაღაცა ხარ, მაგრამ მარტო ხარ და ზურგსუკან პოლიტიკური ხარდაჭერა არ გაქვს. შენ თუ ნორმალური ხარ, უნდა ვიდიოდე პარლამენტში და პოლიტიკურ ხარდაჭერას ეძებდე სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებში შენი კონკრეტული პოზიციების, ვისიც გჯერა, ვისი გაჟღერებაც გინდა, რა საკანონმდებლო ცვლილებებიც გინდა, რის უფლებაც გაკანონმდებლობით. პარლამენტში ამას, ანუ პოლიტიკოსებს უნდა თხოვდე დახმარებას. ანუ პოლიტიკოსი უნდა იყო თავისი შინაარსით. ანუ შენი jobs description-ია ასეთი, ჩემი აზრით, თუ შენ მას მართლა სწორად გაიგებ, ანუ ეგ წერია იმაში, რაც შენ წესი რაც უნდა აკეთო, რომ დაიცვა ადამიანის უფლებები. თუ ამას არ შვები და დამოუკიდებელი ადამიანი ხარ, რომელიც ფიქრობ, რომ არავისთან შენ არ უნდა გაერიო, უბრალოდ გამოხვიდე და საჯარო სიტყვით გამოხვიდე და ილაპარაკე, შენ ვერ დაეხმარებ ადამიანებს ჩემი აზრით და ვერც საუკეთესო უფლების დამცველი ვერ გამოყავ. მე განსხვავებულად მესმის ზოგადად ამ ინსტიტუტის შინაარსით, როგორც ასეთი და მგონია, რომ პირიქით ზურს უნდა გიმაგრებდეს პოლიტიკური კონსენსუსი პოლიტიკოსებს. რომც არ იყო პოლიტიკოსი, უნდა იბრძოდე იმისთვის, რომ პოლიტიკური კონსენსუსი მიიღო პოლიტიკოსებს. და წარმატებული მხოლოდ მაშინ ხარ, როცა ერთს გამოგდის. ხა, თუ შეიძლება როგორც პოლიტიკოსს მანტი, პოლიტიკოსის მანტი გამოგივიდეს, ეს შეიძლება სახო დამცველის მანტი და პოლიტიკოსს ამ ხელში შეგიშალოს, მაგრამ მე არ მჯერა. იმიტომ რომ ჩვენ პოლიტიკაშიც უნდა მივდიოდეთ კონსენსუსისკენ და თუ სადმე უნდა ვისწავლოთ კონსენსუსის მნიშვნელობა, პირველი ეს პოლიტიკოსებმა უნდა ვისწავლოთ პოლიტიკურ ამბავზე. და მერე შეიძლება ამის გადატანა სადღაც. ამიტომ გამორიცხვა პოლიტიკოსობის ისეთ ადგილას, სადაც კონსენსუსია სულ საჭირო წარმატებისთვის, მე თავიდანვე მგონი არასწორი. ადვოკატიც რომ მოვიდეს, იქ პოლიტიკურ კონსენსუსს უნდა ეძებდეს. და პოლიტიკოსებთან უნდა მოვიდეს ხარდაჭერა. არა, მაგაში გეთანხმები რომ რა თქმა უნდა, ეს საჭირო არის, მაგრამ თვითონ ფორმულირება და სიტყვა რომ გარკვეულწილად რაღაც პოლიტიკურ გუნდს უნდა განეკუთვნებოდე და უნდა ქონდეს გარკვეული ფორმით, შენ რა თქმა უნდა ურთიერთობა უნდა ქონდეს დაცვას, უნდა ანხორციელებდე, მაგრამ უყურეთ როგორი სიტუაცია არის, რაღაც გარკვეული საკითხები რომლის ფონზე შენ გიწევს თქვათ მოქალაქეების დაცვა და ამ დაცვის პერიოდში შენ პირდაპირ უკვე დაპირისპირებული ხდები
ხელისუფლებასთან. აი ეს როგორ უნდა დარეგულირდეს მაშინ ამ შემთხვევაში, რამდენად მიაღწევს სახალხო დამცველი იმ შედეგს, რომ იმ ადამიანის უფლებები, რომელიც სახელმწიფო სისტემიდან ირღვევა, არაერთხელ აი ეს ყველაფერი აღმოერთქვას, ხო? აი მაგაზე ყოფილა ბევრი სიტუაცია, რომ გარიგებები, გაუჩუმებიათ, არ მიუწიათ საშუალება. და ამიტომ ვამბობ, რომ როდესაც შენ რაღაც გარკვეული პოლიტიკური პარტიიდან ან პოლიტიკური ჯგუფიდან ხარ წარდგენილი, გარკვეული ვალდებულებაც აქვს და გარკვეული პასუხისგებლობა იმ ჯგუფის მიმართ, ვინ შენ წარგაჩინა. 87 ხმას ვინც დაგიჭერს იმის მიმართ, ვინც არ უნდა იყოს, როგორ შეიძლება ვალდებულება არ ქონდეს. უმადური ადამიანი თუ არა ხარდა, ზოგადად ეგეთი ადამიანი საერთოდ არ აირჩიო თუ ზუსტად ეგ დავსვი თავიდან, ეგ კითხვა. ვალდებულება ამიტომ უნდა იყოს თო პოლიტიკური შეთანხმების და კონსენსუსის შედეგია. ან ვალდებულებას გამოიწვევს ყველა ვარიანტი და ამიტომ არ არის სწორი პოლიტიკური კონსენსუსის შედეგია ზუსტად. და პარლამენტთან, ანუ აი რაც იყო აქამდე არასწორი სახალხო დამცველების საქმიანობაში, რაც თქვენ წეგამძანეთ, რომ სისტემას უნდა ებრძოლო, რომ რაღაცა სახალხო დამცველი თითქოს რაღაცა რაინდი იყო, რომელიც სისტემას ებრძოდა, ასე არ არის. სამგულეთში შენ პარლამენტთან, შენ თავარი ამოცანა არის პარლამენტის ინფორმირება და პარლამენტთან ერთად ბრძოლა იმ ადამიანის უფლებების დასაცავად, მის უფლებას ირღვევა, არა შენ კი არა ხარ სისტემის წინააღმდეგ მებრძოლი, არამედ შენ პარლამენტის წარმომადგენელი ხარ და პარლამენტს ეხმარები, რომ საპარლამენტო კონტროლი განახორციელოს. და ჩვენთან ეს მომენტი ყოველთვის გაქცეული ჰქონდა, არ ვიცი, ყველა საქმიანობას უბრალოდ არ ვიცნობ, ყველა სახალხო დამცველის და ამიტომ ყველა თქმა არ მინდა. შეიძლება იმიტომ მიაგო, რომ რეალობაში აი ძალიან ლამაზად ჟღერს, ეხა აბსოლუტურად გეთანხმები, რაც თქვი ძალიან მოვიხიბლე და მომწონს, მაგრამ შესაძლოა რეალურ ცხოვრებაში ეს ესე არ გამოდის, იმიტომ რომ არ არის ესე ხო, რომ ხელისუფლება თავისივე შექმნილ სისტემაში საბრძოლველად იყენებდეს სახალხო დამცველს, რომ თავისივე თავისგან მერე დაიცვას მოქალაქე. და შეიძლება ეს ამიტომაც მხოლოდ და მხოლოდ თეორიად რჩება. არ ვიცი ეს რამდენად განხორციელებადია. სისტემას არასდროს, სისტემას არასოდეს არაწყობს ის სახალხო დამცველი, რომელიც მოქალაქისკენ არის. აი რა ვიცი, წინა სახალხო დამცველი თავბატონილო მჯარია, მოქალაქისკენ იყო, მაგალითად კორონა პანდემიის დროს თუ სისტემისკენ იყო. მადლობეს როცა იხდიდა. ან სხვა მილიონი შემთხვევა შემიძლია ავიღო მართლა, სადაც აი რა ვიცი, სრულიად აღწერილი იყო სახალხო დამცველი ხალხის დაჭერას ითხოვდა. და ანუ აი დარღვევების გამო, ხო მესმე. აი პანდემიის დროს დარღვევა. შენ ხო პროკურორი ხო არა ხარ? შენ ხო პროკურორი ხო არა ხარ ისედაც? ან ისედაც ხო შენ ძალიან ასეთი რაღაცა იყო მართლა. იმიტომაც არის აი გირჩი სხვანაირი. ხო, სწორი რაღაცა იყო იმ პანდემიის დროს მართლა პროკურორი ხო არ იყო, კაცო, საერთოდ არიცავდა ადამიანს. არა, გასაგებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაშიც მე ეგან ამ. თუ შეიძლება, მოდი იაგოს დავემშვიდობები, კიდევ კითხავ ერთი კითხვა მაქვს, ერთი ორი კითხვა და იაგო, ვერ შეჯერდნენ უფრო სწორედ ნაციონალები და ქართული ოცნება კანდიდატზე, თუმცა ქართული ოცნება უკვე რამდენი ხანია გვემუქრება, რომ აი ჩვენ ყავს კანდიდატი და ჩვენ აი ესეთი კანდიდატი ყავს და ისეთი და ოღონ გასაიდუმლოებული აქვს ეს ყველაფერი და მე კანდიდატი ხომ არიცით, ბატონო? პირიქით, კაცო, ქართული ოცნება ამბობს, არავინ არ ყავს კანდიდატი. არავინ არ ყავსო, როგორ არ ყავს? ყავთ ფავორიტი კანდიდატი, რომელსაც ამბობენ, რომ ჩვენ არ ვიტყავ და ვასახელებთ. ო, დეკლარირებულად არის ნათქვამი, ქაბატონმაკა, რომ კანდიდატს არ ვასახელებთ, ჩვენ კანდიდატი არ ვყავთ. უბრალოდ კონსენსუსზე დაუჭერთ ხარს. ხუთი ამოარჩიეს და იმ ხუთში. იაგო, ხომ არ არის თქვენთვის ცნობილი? მე მინდა რომ ჩემ მე აღმოჩნდე მართალი და რას გეთქვენ? ბატონი დავით მეუბნება არ ყავთო და მე ვამბობ რომ კი. არა, მე მგონი არ დაუსახელებიათ არავინ და როგორ ყავთ ახლა კაცო? თუ ყავთ და არ ვასახელებო. იაგომ უნდა თქვას მაშინ ახლა. გითხარი ბატონო. ვინ არის ეგ? კი, მოლაპარაკების პროცესში ცხადი იყო ის ფინანსირება იმისთვის, რომ ქართული ოცნება ძირითადად ხარს უჭერდა ქალბატონ ჩაჩავას კანდიდატურას. ანუ ეს არავისთვის არ ყოფილა ის ფინანსირება და იქ დასამალი და ჩემი აზრით თუ კონსენსუსი ვინმეზე აინტერესებდა ქართული ოცნებას, ან ვინმეს ქალბატონ ქეთზე იყო, ეს საერთოდ არაკნებს ქეთის მე ამ პროცესში გავიცანი და მასზე ძალიან დადებით დავეჭლებ მაგ. უბრალოდ პოლიტიკურად მე მგონი დღეს ცხადი იყო ვინ ვის უჭერდა ამ პროცესში მხარს. ვის უწერდა ნაცმოძრაობა, ვის უწერდა გირჩი, ვის უწერდა ევროპელი სოციალისტები და ვის უწერდა ქართული ოცნება. ანუ ეს ყველაფერი რაღაცნაირად დღეს უკვე გარკვეულია და თანდათან ამაზე ალბათ ხობის დაიწყება საჯარო საუბარი.
თუმცა მისი სახელი და გვარი არ გაჟღერებულა, მე მგონი ახლა პირველად ამბობ. არა, იყო კიდეც მე მგონი ამასთან დაკავშირებით საუბარი, უბრალოდ ამ მოლაპარაკების კონტექსში, არ ვიცი რამდენად თქვა გვარი ფასადო ჯარში, მაგრამ მე მგონი ამას საკამათოდ არავინ არ გახდის, ყველა ნიცის, ვინც ამ პროცესში მონაწილეობდა, ჟურნალისტებმა, თემა კოლეგებმა ნიციან, უბრალოდ საჯარო რატო არ ლაპარაკობენ, რა არის აქ დასამალი მე არ მესმის, როდესაც ყველა პარტიას თავისი ფავორიტები ყავდა თემა პროცესში. კი, სწორედ ამას გულისხმობ, რომ საჯაროდ ამაზე არ საუბრობენ და ითქვა, აი ბატონ დავითი კი მე ეკამათება, მაგრამ ნამდვილად ვეცი, რომ ითქვა ჩვენ ყავს ჩვენი ფავორიტი, მაგრამ არ ვასახელებთ, იმიტომ რომ, ნუ ალბათ იმიტომ რომ სხვა კანდიდატებს დაუშვათ და რაღაც მინიშნება არ მისცენ საზოგადოებას თუ ხალხს თუ ამ პოლიტიკურ რაღაც ძალებს. ხუთივეს უყრიან კენს ახლა პარლამენტზე? კი. პარლამენტზე 19 წივეს უყრიან კენს თუ კენტეს რა იქნება და ხო 19 წივეს ხო ბოდიში. კი, რა თქმა უნდა. ეს არის ხვალ ეს პროცესი, რამდენადაც ცნობილია და რას ელოდება იაგო ხოჩეა ხვალინდელი დღისგან, ხვალინდელი კენჭის ხრესგან. Ну, მე მგონი სიურპრიზებს არავინ არ ელოდებით. ანუ სულ ორი არჩევანი იყო ბოლო შეხვედრიდან, ჩვენთვისაც არის ცნობილი. ან ჩავარდებოდა ეს პროცესი და ან რა ვიცი ოპოზიციდან ვიღაცას გადაიგირებდა ქართული ოცნება. მაგრამ ჩემი აზრით ახლა არც ერთი არ გამოვა ბევრი მიზეზის გამო, მათ შორის ეს პარლამენტში შიმშილობა, ეს მიშას ამბავი, ბევრი რაღაც ერთხო ერთხანც, ამიტომ მე მგონი უფრო შეგუების პროცესი არის ყველა პარტიაში, რომ ეს პროცესი ჩავარდება უფრო ამისკენ მიდის ეს ამბავი. ანუ ველოდებით კენჭისხრის ჩავარდნას. გადაიბირებდაო გარკვეულ ძალებსო და ვის გულისხმობთ, ვის გადაიბირე? ვინ არის ესეთი გადამბირებადი? არა, ზოგადად ასე არ იყო საუბარი მასთან დაკავშირებით, ნაცმოძრაობის ფაქტის პოზიცია შეიძლება არ იყოს არ ემთხოვდეს ნაცმოძრაობის და ოპოზიციის ყველა წევრის პოზიციას და ვიღაც ადამიანები უკვე ვინ ინდივიდუალურად დაუჭერენ ფასს. ამაზე იყო, მაგრამ მე როგორც ვიცი, ეს თემაც ახლა არ დგას დღის წესრიგში, იმიტომ რომ რაღაც არ გამოვიდა. საბოლოოდ შეთანხმება ვერ შედგა, მიუხედავად იმისა, რომ კარგი, ძალიან დიდი მადლობა, მინდა გითხრათ. მადლობა თქვენ მოწვევით. პირდაპირ ეთერში იაგო ხოჩია იყო ჩვენთან ერთად გიჩიდან.